Salam sütü bir seçim ve kubre bu da arıyor adıyoruz. Svenil'e bu da ama ure bile bu. Dreş ve tenaris. Patonu vaktan kumaladze. Gamar cuba. Patonu vaktan salam sütü bir sa. Ya esari dasat kesi im saubre bir sa. Dasat dak bildit. İm seri sa. Ayak zaten dasat zavude. Pekarot zayi gitkot. Eskine bas saubre bir konstitüciyazı. Vaktan kumaladzesinden. Dresari piyoli. Dasat kesi. Patonu vaktanma titon şiadgina. Ახლობით გეგმა, აი ახლა მორბენალი სტრუქტურა მიდის და პირველი არის ასეთი. რატომ წერენ კონსტიტუციებს და რა იწერება კონსტიტუციაში? რა ასახავს? რა ასახავს კონსტიტუცია? კონსტიტუციის სამართლებრივი ძალა და მისი ინტერპრეტაცია. აი ეს არის რაც არის, მაგრამ სანამ ბატონო ახთან სიტყვას მიცემ, ძალიან მოკლედ მინდა გითხრათ, რომ ბევრი მაიცით უმეტესობა, მაგრამ შეხსენებას არაფერი დაუშავებია. Baton vaktin kalmadı yani sadem yani çem tuhaltın muhta es çemze utkosuya. Odnav datska bugün tuhuz da artıya insanla bir dan odasat sapuzol çay kala çünkü da mumkin de bu kapanas tanım devrulat ayam sakmasın sakuruba. Da tuki rame gamuuli ya sakar tuhuz da rame şeklini ayam konstitüsyasından ahlo sürtseşi. Kolda pris sakmış kuruşya kolda perinsiz de kolda perimisi monatla obit muhta. Amitom bu kadar experts da anksınız. Albert Wertz winatra bitti. Didi madduba minde ki devlet kutkaro tam sahubas. Me ore rats minde utku azal yani muklet. Zalnya şirat mesmis. Me etsi rogulz diletan. Mesmis ro ay konstitüciyar. Tavari konstitüciyar. Sakdeni konstitüciyar. Aris kueknis as utku at. Sadzir kuali. Tavar konstitüciyar. Dats kahalze dats arili sitku. Titon konstitüciya vera pers vera sudes veri zams. Mitoro niftia ragatsnaerat. Ki azri dev shignit vara niftia. Da gatsotskhdeba kholod mashin tu gavatsotskhob, ekh ar vitsi. Me ese vpikrob, mas chven, anu gvetsodineba, rogor tsavikitkhot, gvetsodineba ratseliashik da is khalkhi visats zevaleba misi datsva da is khalkhi visats zevaleba ro mimartos mas, ase vtkva dakhmarebistvis, qolas resmis ra khteba ak. Da stored amiti ari gamotsveuli a es სურვილი და მოთხოვნილება რომ ეს საუბრები ჩავატაროთ და მე ძალიან იმედი მაქვს რომ სასარგებლო იქნება და მე პირადად დიდი სიამოვნებით და მოუთმენლად ველი ბატონ ვახტანგთან ამ საუბრებს. გამიგზავნა სიტყვა კიდევ ერთხელ საგამშვიდობისა ბატონ ვახტანგთან და ბურთი და მოედანი თქვენია. დავიწყოთ. მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა თორნიკე რომ მომეცი საშუალება ვისაუბროთ აი ამ მნიშვნელოვან თემაზე. Konstitüciyası. Radgan. Am tabi tüye vitkuli rom. Konstitüciya romelic. Rogurc cesi yariz dacerili. Dokumenti. Da rogurc cesi metki imit o vambobro. Mişu ya ti gamurak lisebi arsevops. Rodisac konstitüciya rogurc erti akti. Erti samart lebrivi akti. Ararsevops. Araris dacerili. Bagalita daseti yariz Britanetis konstitüciya. Როდესაც თქვათ რომელიც შედგება სხვადასხვა დროს მიღებული სხვადასხვა აქტებისაგან და აი ესენი ერთობლივად და ამას დამატებული კიდევ ბრიტანული ჩვეულებითი სამართალი აი ეს ერთად ქმნის ბრიტანულ კონსტიტუციას. თუმცა ასეთი იშვიათი გამონაკლისის გარდა დანარჩენი კონსტიტუციები არის დაწერილი. და აი ახლა რასაც ამბობდი კონსტიტუციაზე, აი როგორ ქაღალდზე, ეს მარტო ქაღალდზე დაწერილი დოკუმენტია თუ არის სხვა რა. კონსტიტუციურ სამართალში ამბობენ, რომ არსებობს კონსტიტუცია როგორი დოკუმენტი და არსებობს კონსტიტუცია როგორც ფაქტობრივი მდგომარეობა. ამ ორს ასხოვებენ ერთი მეორისგან იმით, რომ ერთია რა არის დაწერილი და მეორეა ეს დაწერილი როგორ ხორციელდება ცხოვრებაში. ანუ ფაქტობრივი მდგომარეობა რა არის კონსტიტუციის. ეს ბევრ ამას მოიცავს და თანდათანობით გვექნება ამაზე საუბარი. Მაგრამ ახლა ცოტა მინდა შევხედოთ ისტორიას. თანამედროვე კონსტიტუცია, პირველი თანამედროვე კონსტიტუცია შეიქმნა
1787 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში. ხო, ეს არ ვიცოდი მართალია. ესე იგი ამერიკის კონსტიტუცია არის პირველი აი ესეთი აი ესე. აი დღეს ასაც უყურებთ ჩვენ სხვადასხვა ქვეყნების კონსტიტუციებს, აი ამისის ამ ასეთ კონსტიტუციებს სათავე დაუდო შეერთებული შტატების კონსტიტუცია. ის იყო პირველი. ახლა მოდი გავიხსენოთ რა ნარებაში იქნა მიღებული ეს კონსტიტუცია და რატომ იქნა მიღებული, რადგან დიდწილად სწორედ ეს იძლევა პასუხს, არასრულად, მაგრამ დიდწილად იძლევა პასუხს იმ კითხვაზე, რატომ წერენ კონსტიტუციებს. ხო, საერთოდ რა არის? ან რატო გაუჩნდა ადამიანს მოთხოვნილება, რომ ეს დოკუმენტი იყოს? ხა გავიხსენოთ ის, რომ ამერიკის აი დღევანდელი შეერთებული შტატები რაც არის, ეს ტერიტორია წარმოადგენდა ბრიტანეთის იმპერიის კოლონიას. და ყველას გვაქვს ნასწავლი სკოლაში თავის დროზე, რომ იქ ეს კოლონია აუჯანყდა მეტროპოლიას, ანუ ბრიტანეთს, გამოაცხადა და გამოაცხადა დამოუკიდებლობა. Ну, იქ შემდგომ მთელი დიდი პროცესები მიდიოდა, ამ პროცესებს მე არ შევეხები. Убралот ვიტყვი იმას, რომ გამოაცხადეს დამოუკიდებლობა და იმავდროულად დაუდგათ ამოცანა. დადგა ამოცანა. როგორ მოიქცეთ? რა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ეს სახელმწიფო, რომელსაც ჩვენ ვქმნით, იყოს დემოკრატიული სახელმწიფო. რომ მასში არ იყოს დიქტატურა, არ იყოს, რომელიც დამახასიათებელია, თქო, აბსოლუტური მონარქიისთვის. რომ მასში შეუძლებელი გახდეს ან ძალიან რთული იმისათვის, რომ ერთი პირის ან ერთი სახელმწიფო ორგანოს ხელი არ აღმოჩნდეს იმდენად დიდი ძალაუფლება, რომელიც მას საშუალებას მისცემს, ასე ვთქვათ, თავის ჭკუაზე ატაროს მთელი ერი. მოკლედ, ასეთი ამოცანები იდგა ამერიკელების წინაშე. ვახტანგ, ერთი წუთით ჩაგერებს. თუ შეიძლება, ანუ ესე იგი, ეს სურვილი გაჩნდა თავისუფალი, ასე ვთქვათ, ადამიანებისა, რომ რაღაცა შეთანხმება მომხდარიყო ერთმანეთთან და აი ამ რაღაცა ესეთი შეთანხმებით დაერეგულირებინათ ერთმანეთის ყოველდღიური ცხოვრება. ხო, აი დაახლოებით ესე გავიგე. ხო, რასაკვირა, ესე ყველა იყო შეთანხმებული იმაზე, რომ ყოველ შემთხვევაში ვინც ეს დამოუკიდებლობა გამოაცხადა, რომ ეს უნდა ყოფილიყო დამოუკიდებელი სახელმწიფო და უკვე ფიქრი დაიწყო იმაზე, როგორი უნდა იყოს ეს სახელმწიფო იმისათვის, რომ ყოველი მოქალაქე იყოს თავისუფალი ადამიანი. ანუ იყოს ქვეყნის მართვის საშუალება ერთი მხრივ, რომ არ იყოს ქვეყანაში ქაოსი და მეორე მხრივ არ იყოს ხელყოფილი უბრალო ადამიანების უფლებები. რომ ადამიანები როგორ იქმნებოდა? ძირითადად იქ იყვნენ ევროპიდან ემიგრირებული ადამიანები, რომლებიც გაურბოდნენ თქვათ მონარქი თავისუფალ სივრცეში და აი ეს თავისუფლება მათთვის ძალიან ბევრს ნიშნავდა. და ამ დროს უკვე არსებობდა კარგად დამუშავებული თეორიული საფუძვლები სახელმწიფოს ან პირთა ჯგუფმა ვერ ჩაიგდოს ხელში ძალაუფლება. ეს იყო აი ცნობილი თეორიები, მონტესკიეს, ლოკის თეორიები, ხელისუფლების დანაწილების პრინციპი. უკვე იყო ის, რომ განსხვავებით აბსოლუტური მონარქიისაგან, აბსოლუტური მონარქი ადგენს თამაშის წესებს, ანუ გამოსცემს კანონებს. თავადვე აღასრულებს ამ კანონებს. თუ წარმოიშვა დავა
არა მხოლოდ ადამიანებს შორის, არამედ სახელმწიფოსა და მის მოქალაქეს შორის. თუ კი წარმოიშვა და ამდავასაც სწვეც მონარქი, ის იყო უმაღლესი მოსამართლეც. ისიც გავიხსენოთ, რომ ევროპულ მონარქიებში იმ დროს მონარქი იმავდროულად იყო ეკლესიის მეთაურიც. ანუ ერთ ხელში იყო თავმოყრილი ფაქტობრივად სრული ძალაუფლება. აი, ეს ხელისუფლების დანაწილების თეორია სწორედ ამას ამბობდა, იმას ამბობდა, რომ აი ეს ასე არ შეიძლება იყოს. რაც შეეხება ეკლესიას, იქ ამ თეორიის თანახმად სახელმწიფო და ეკლესია უნდა ყოფილიყვნენ ერთიმეორისაგან გამიჯნულნი. სახელმწიფოში ამ შემთხვევაში ვგულისხმობ სახელმწიფოს მართველობას, ქვეყნის პოლიტიკურ მართველობას. ეს ერთი, მეორე. ვინც წერს კანონებს, ის არ უნდა იყოს კანონის აღმასრულებელი. ანუ კანონებს უნდა წერდეს ერთი რაღაც ინსტიტუტი და კანონებს უნდა აღასრულებდეს მეორე ინსტიტუტი. და თუ წარმოიშვა დავა, დავა არ უნდა გადაწყვიტოს არც პირველმა ინსტიტუტმა და არც მეორემ. დავა უნდა გადაწყვიტოს მესამე ინსტიტუტმა. ანუ დავა, ცოტა ისე ვთქვა, დავა რა სახეს, მე დავწერე კანონი, სხვა ასრულებს და აი სწორედ იმან როგორ გაიგო ჩემი დაწერილი და როგორ დაიწყო მისი შესრულება, თავის ინტერპრეტაცია, როგორ მიცა შეიძლება განსხვავდებოდეს ჩემი ხედვიდან და ვიღაცამ უნდა გადაწყვიტოს ვინ არის აი ამ წაკითხვაში მართალი, ხომ? არა მარტო ის თორდიკე. აი უყურეთ როგორ არის ეს, რა დავები შეიძლება ჩნდებოდეს საერთო საზოგადოებაში. ეს არის დავა საზოგადოების ცალკეულ წევრებს შორის, ეგრეთ წოდებული საბუქალაქო დავები. და შეიძლება დავა არსებობდეს სახელმწიფოში მოქმედ ფიზიკურ ან იურიდიულ პირებსა და სახელმწიფო ორგანოს შორის, სახელმწიფოს შორის. აი ახლა უყურეთ, თუ ავიღოთ პირველი შემთხვევა, როცა დავა წარმოიშვება სახელმწიფოში მოქმედ ფიზიკურ ან და ფიზიკურ და იურიდიულ პირებს შორის. აქაც ამ დავას არ უნდა წყვეტდეს ის, ვინც ადგენს კანონს. რადგან თუ კანონის დამდგენმა თავად დაიწყო დავის გადაწყვეტა კანონის შესაბამისად, მაგრამ მას თუ მოუნდა, რომ ეს დავა გადაწყვიტოს ამ ორი პირიდან რომელიმე სასარგებლოდ და კანონი ამის შესაძლებლობას არ იძლევა, ის შეცვლის კანონს. აქვს ეს საშუალება ყოველ შემთხვევაში. აქვს ეს საშუალება. შეუძლია ეს გააკეთოს. ხო, შეუძლია. ამიტომ თავად არ უნდა წყვეტდეს. ეხლა ავიღოთ მეორე მხარე. ვინც აღასრულებს კანონს. ვინც აღასრულებს კანონს, თუ მანვე დაიწყო თავა დავების გადაწყვეტა, დიდი საფრთხე არის იმისა, რომ ის მიუდგეს არა ობიექტურად და არა კანონის შესაბამისად გადაწყვიტოს, არამედ გამოიყენოს თავისი ძალა და გადაწყვიტოს ისე, როგორც მას აძლევს ხელს და არა ისე, როგორც ეს იქნება სამართლიანი. ახლა როცა არის დავა ქვეყანაში მოქმედ ფიზიკურ ან იურიდიულ პირსა და სახელმწიფოს ორგანოს შორის. ეს შეიძლება იყოს მაგალითად საგადასახადო დავა. ეხლა ამ დავის გადაწყვეტა თუ ეხლა თავრობის ხელში, ანუ ვინც იმის ხელში, ვინც აღასრულებს კანონს, ძალიან დიდია იმის რისკი, რომ ან ისე გადაწყვიტოს, როგორც მისთვის იქნება ხელსაყრელი და არა ისე, როგორც ამას ამბობს კანონი. აი სწორედ ამ დოქტრინის შესაბამისად სახელმწიფო ხელისუფლება უნდა დაიყოს სამ განშტოებად. ანუ ერთიანი სახელმწიფო ხელისუფლება, ანუ შესაძლებლობა დაადგინო კანონები, შესაძლებლობა მართო ქვეყანა და შესაძლებლობა გადაწყვიტო დავები. აი ეს უნდა განაწილდეს სამ დამოუკიდებელ ინსტიტუტ შორის. ვახტანგ, სანამ გააგრძელებ, ერთი მინდა ესეთი ჩართვა გავაკეთო, აი ჩემი როგორც სვენელის მხრიდან. შეიძლება კითხვა გაჩნდეს, რომ ხშირად სახელმწიფოს უყურებენ ხოლმე როგორც რაღაცა ესეთი პიეტეტით და რაღაცა განსაკუთრებულ რამეს და როგორ შეიძლება, რომ დავა იყოს სახელმწიფოსა და კერძო პირს ან კერძო სტრუქტურას შორის. აი აქ მინდა გაგახსენოთ, რომ სახელმწიფო თავისთავად ესეთი რამე არ არსებობს. სახელმწიფო შედგება ჩვეულებრივი ადამიანებისგან, მოხელეებისგან, ისეთივე ადამიანებისგან,
როგორც ჩვენ ვართ და ისინი ასრულებენ იმას, რაც წერია სადღაც კანონში ან რაც ევალებათ ან რაცაც მოსთხოვენ და ზუსტად ისეთივე ემოციებისგან შედგებიან, ზუსტად ისეთივე ცდუნებებისგან, ზუსტად ისეთივე შეცდომების დაშვების საშუალებები აქვთ. აქედან გამომდინარე აუცილებლად დგება მომენტი, როდესაც ვიღაცა რაღაცას არასწორად კითხულობს ან აკეთებს და გადასაწყვეტია. ამიტომ არის საჭირო, აი ეს დავები ბუნებრივი რამეა. ამიტომ სახელმწიფო არ არის რაღაცა ისეთი ხელმიუკარებელი და შორი რაღაცა ღმერთივით რამე. სახელმწიფო ჩვეულებრივი სტრუქტურაა. უბრალოდ მინდოდა დაზუსტება. კი ბატონო. მოდი მე თამას დავამატებ კიდე. სახელმწიფო ეს არ არის მხოლოდ ხელისუფლება. სახელმწიფო პირველ რიგში ეს არის ამ სახელმწიფოს მოქალაქეები. ეს არის ხალხი. რომელიც აძლევს გადასცემს თავისი ძალაუფლების, ასე ვთქვათ, ნაწილს მის მიერვე შექმნილ ხელისუფლების ორგანოებს იმისათვის, რომ ქვეყანაში არ იქნეს ქაოსი. შესაბამისად, ხელისუფლების წყარო არის ხალხი. ეს ყოველთვის უნდა ახსოვდეთ ხელისუფლება. ამიტომ მიწება ის პირველი კონსტიტუცია, რომელიც ახსენე ამერიკისა, პირველი სიტყვები with the people. ჩვენ ეს ძალიან მნიშვნელოვანი დასაწყისია, კი. დიახ, დიახ. აი სწორედ ამას ესწრაფოდნენ ეს შეერთებულ შტატებში და აი ამას აქამდე მანამდე მივალ, ოღონდ მე მინდა აი ამ დოქტრინის თაობაზე კიდე რამდენიმე სიტყვა. კი, აბა. ესე იგი, დოქტრინის მიხედვით ხელისუფლების წყარო არის ხალხი. ხალხი ქმნის ხელისუფლებას, გადასცემს მას თავისი პირველადი ძალაუფლების დიდ ნაწილს, იმისათვის რომ ქვეყანაში არ იყოს ქაოსი, ქვეყანაში ყველაფერი ხდებოდეს, ასე ვთქვათ, კანონის შესაბამისად, დავები წყდებოდეს კანონის შესაბამისად, სამართლიანად და აი ამ ხელისუფლების დანაწილების ეს პრინციპი რო ჩამოაყალიბეს, ითქვა ასე: პირველი განშტოება ხელისუფლების ეს გახლავთ საკანონმდებლო ხელისუფლება. მეორე განშტოება ეს არის აღმასრულებელი ხელისუფლება, მას შეიძლება მთავრობას უწოდებთ ხოლმე და მესამე განშტოება ეს არის სასამართლო ხელისუფლება. ეს არის სამი მთავარი პრინციპი. სასამართლო ხელისუფლება შეიძლება იქმნებოდეს უს მიერ და თავად ქვეყნის პოლიტიკური ხელისუფლების მიერ. პოლიტიკური ხელისუფლება არის ეს წარმომადგენლობითი და აღმასრულებელი ხელისუფლებები. მოდით ეს უფრო სიტყვები, უფრო ნაკლები სიტყვები რო გამოვიყენოთ, საკანონმდებლო ხელისუფლებისთვის გამოვიყენოთ ეს საყოველთაოდ აღიარებული ტერმინი პარლამენტი და თუნდაც ქვეყნის ამ საკანონმდებლო ორგანოს არ ერქვა ეს პარლამენტი, რა განარქვია პარლამენტი? მაინც მის ზოგად აღსანიშნავად იყენებენ ხოლმე ამ ტერმინს. პარლამენტი აღმასრულებლის მთავრობა და სასამართლო ხელისუფლებისთვის სასამართლო. და ეს პოლიტიკური ხელისუფლება, ეს არის პარლამენტი და მთავრობა. აი სასამართლო ხელისუფლება აბსოლუტურად დამოუკიდებელი უნდა იყოს ამათგან. ზოგან სასამართლო ხელისუფლება იქმნება უშუალოდ პარლამენტის მიერ. ზოგან იქმნება ნაწილი ვთქვათ უშუალოდ ხალხის მიერ, მაგალითად შეერთებულ შტატებში პირველი ინსტანციის მოსამართლე მოსამართლეებს ირჩევს ხალხი. ირჩევს ხალხი, კი. მაგრამ უკვე ზემდგომი ინსტანციების მოსამართლეებს ირჩევენ პარლამენტები, შტატების პარლამენტები, თვითონ ქვეყნის პარლამენტი. ზოგან ამაში მონაწილეობს აღმერი ხელის სუფლებას მაგილებს პრეზიდენტი და სენა. ზედა პალატა. ეს სხვადასხვა არის ეს სქემა, რომელიც გინდა იყოს. სასამართლო ხელისუფლება ყველა თანამედროვე კონსტიტუციაში. აი მოყოლებული აი იმ 787 წლის კონსტიტუციიდან. დიახ, წერია, რომ
სასამართლო ხელისუფლება არის დამოუკიდებელი. ესე იგი, იქმნება, ის უნდა შეიქმნას, მაგრამ როგორც კი შეიქმნება, ის შემქმნელისგან დამოუკიდებელი ხდება. და ნებისმიერი ჩარევა მის საქმიანობაში არის დასჯადი ქმედება, ოღონდ რეალობაში ეს ყოველთვის ასე არ ხდება. ეს თქო დემოკრატიულ სახელმწიფოებში, ეს ტრადიციული დემოკრატიის ქვეყნებში სასამართლოები მართლაც დამოუკიდებლები არიან და თუ ვინმე რომელიმე პოლიტიკოსმა გაბედა მოსამართლის საქმიანობაში რაიმენაირი ჩარევა, როგორც კი ეს საზოგადოებისთვის ცნობილი გახდება, ის პოლიტიკოსი უკვე იძულებული ხდება დაემშვიდობოს პოლიტიკას, მისი ადგილი პოლიტიკაში აღარ რჩება. ის, ასე ვთქვათ, საშვილ საბუდამოდ კარგავს ნდობას საზოგადოებაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. ახალი დემოკრატიის ქვეყნებში სამწუხაროდ თავად ასე ვერ გვაქვს საქმე ყველგან. Ну, ამაზე თავის დროზე, როცა საქართველოს კონსტიტუციაზე ვისაუბრებთ, მერე უფრო მეტის თქმა შეიძლება. ახლა ანუ აი ეს ყველაფერი, ეს სისტემა, რომელსაც ყვები, ეს ყველაფერი არის გაწერილი აი ამ კონსტიტუციაში, ამ დოკუმენტში. ესე არის აღწერილი და თუ მიყვები კონსტიტუციას, მაშინ იქნება აი ეს ცალკე სამი ხელისუფლების შტო ესე დაგებული. ანუ კონსტიტუცია არეგულირებს ამ სიტუაციას? დიახ, დიახ, და აი სწორედ ამის მაგალითი არის აი შეერთებული შტატების კონსტიტუცია, რა მოგიხსენებათ, რომ ამ კონსტიტუციაზე შეიძლება ითქვას, მე მგონი ერთადერთი ამ კონსტიტუციაზე შეიძლება ითქვას, რომ ის არის, ასე ვთქვათ, სტაბილური კონსტიტუცია. იმ მცირეოდენი შესწორებების გარდა, რომელიც აი ამ ორ საუკუნეზე მეტი ხნის განმავლობაში შევიდა კონსტიტუციაში, ის პირვანდელი ტექსტი არის დარჩენილი კონსტიტუციისა. და აი როგორ მოეწყო იქ ეს საქმე? ესე იგი, საკანონმდებლო ხელისუფლება, ორპალატიანი პარლამენტი, აღმასრულებელი ხელისუფლება, რომელსაც განახორციელებს პრეზიდენტი, ხალხის მიერ არჩეული პრეზიდენტი. ოღონდ შტატებში ეს მოიხსენებათ, რომ არ არის პირდაპირი არჩევნები, ჯერ ეგრეთ წოდებული ამრჩევთა კოლეგია აირჩევა და მერე ეს კოლეგია ირჩევს პრეზიდენტს. თუმცა იმქვეყნება, რომლებაც გადაიღეს ამერიკული მოდელი კონსტიტუციისა, იქ მართლაც პირდაპირი არჩევნები ხდება ხოლმე პრეზიდენტის. ეს ამომრჩეულთა კოლეგია კიდე კამპირობებულია სპეციფიკით ამერიკის შეერთებული შტატების, იმიტომ პრეზიდენტი ფაქტურად შტატების პრეზიდენტია და არ ახდე ხალხის რესპუბლიკა 1950 სახელმწიფოა. მაგრამ ეს სხვა თემა არის და შეიძლება ამიტომ ამ თემას ასე ვთქვა, არ შევყვები, უბრალოდ ვახსენე ეგ ამბავი და შემდგომ მესამე განშტოება სასამართლო ხელისუფლება. აი ახლა თუ ვიტყვით ჩვენ ხელისუფლების დანაწილების პრინციპის განხორციელებაზე, ალბათ ყველაზე უფრო ზუსტად შეესაბამება აი ამ დოქტრინას სწორედ აი ეს მოდელი, საპრეზიდენტო, ამას ქვია საპრეზიდენტო რესპუბლიკა, საპრეზიდენტო რესპუბლიკის მოდელი, რადგან გვაქვს მხოლოდ სამი კონსტიტუციური ინსტიტუტი: პარლამენტი, პრეზიდენტი, სასამართლო. შემდგომ უკვე მთავრობის შექმნის მექანიზმები, ნუ სხვადასხვა საპრეზიდენტო რესპუბლიკებში განსხვავდება ხოლმე ერთი მეორისაგან. მაგრამ ეს არ ასებითი გახლავთ ის, რომ ამ მოდელში პრეზიდენტს არ აქვს უფლება დაითხოვოს პარლამენტი. ეს პარლამენტი ერთპალატიანი იქნება თუ ორპალატიანი, მნიშვნელობა არ აქვს. პრეზიდენტს არ აქვს არც ერთი პალატის დათხოვნის უფლება. თავის მხრივ პარლამენტს აქვს თანამდებობიდან პრეზიდენტის გადაყენების უფლება მხოლოდ ეგრეთ წოდებული იმპიჩმენტის წესით. ანუ ძალიან რთული პროცედურაა, იმით რომ ერთი პალატა მერე გადადის შემდეგ მეორე პალატაში და 2/13-ით უნდა იყოს. ძალიან რთულია, ეს უნდა იყოს ძალიან რთულია, ძალიან რთულია ეს მექანიზმი.
სხვათა შორის არაერთი კონსტიტუციონალისტი სწორედ ამ სირთულის გამო ამბობს, რომ საპრეზიდენტო რესპუბლიკის მოდელი არის ხისტი მოდელი და თუ წარმოიქმნა პოლიტიკური კრიზისი დაპირისპირება, ვთქვათ, პარლამენტსა და პრეზიდენტს შორის და თუ ვერ იქნა მიღწეული შეთანხმება, მაშინ კრიზისიდან გამოსავალი ფაქტობრივად არ არსებობს. და თითქმის ყველა სახელმწიფოში, რომელმაც აიღო საფუძვლოდეს ამერიკული მოდელი და საპრეზიდენტო რესპუბლიკის მოდელი აქვთ, თითქმის ყველა სახელმწიფოში იყო მომხდარა ხელისუფლების არაკონსტიტუციური შეცვლა. მე სასამართლოს ნაწილი ვერ ერევა და ფსიქისტეს და მოდით ახლა კიდევ გავიხსენოთ ასეთი რამ. ახლა ვინც შეერთებულ შტატებში მიიღო განათლება, იმან ძალიან კარგად იცის, რომ არაერთი სახელმძღვანელოა გამოცემული, ასე ვთქვათ, სკოლის მოსწავლეებისთვის პოპულარული, ეგრეთ წოდებულია street laws, უწოდებენ ხოლმე, ანუ ადაპტირებული ტექსტები, სადაც არის ახსნილი რა არის ეს მოდელი, რა არის ეს კონსტიტუცია. ყველგან არის ნათქვამი, რომ ამერიკის კონსტიტუციის ქმედითობის საფუძველი არის კომპრომისის მიღწევის ხელოვნება. ანუ ამერიკაში აგერ ორ საუკუნეზე მეტია პარლამენტის შორის დაპირისპირებისა. არ მისულა ასეთი კრიზისი იმ დონემდე, რომ საფრთხე გაჩენილიყო მოვლენათა არაკონსტიტუციური განვითარებისა. თავარი იყო ყოველთვის კომპრომისის მიღწევა. აი, თუნდაც ის გავიხსენოთ, სულ რაღაც რამდენიმე დღის წინ, რაც მოხდა შტატებში, როდესაც პალატათა გაერთიანებულ სხდომას უნდა დაემტკიცებინა არჩევნების შედეგები. ხო? ინსტიტუტებმა იმდენად მყარია ეს ინსტიტუტები და იმდენად სწორად იმუშავა, რომ მინიმალური ზიანით დამთავრდა ქვეყნისთვის აი ეს კრიზისი. და მე არ ამგონია, რომ გავსი რა განმეორდეს. ანუ აი ეს არის ამ მოდელის ხელისუფლების დანაწილების პრინციპის პირველი ასახვა კონსტიტუციაში. ახლა მოდი მივაქციოთ ყურადღება. რატომ მიიღეს ასეთი მოდელი? მე ვთქვი და კიდევ ერთხელ გავიმეორე. ეს იყო არამხოლოდ აღიარება ზოგადად აი ესეთი ხელისუფლების დანაწილების პრინციპისა, არამედ ეს იყო აი კონსტიტუციის მამათა აზრი. ეს იყო თავდაცვა იმ საფრთხისაგან, რომელსაც ისინი ხედავდნენ ხელისუფლების, ასე ვთქვათ, კონცენტრირებაში. აი ახლა შეიძლება უკვე ვთქვათ რაღაცეები სხვა ქვეყნების კონსტიტუციების თაობაზე და ნუ რავის გაგიკვირდებათ, რომ მე ძირითადად ფაქტობრივად ვისაუბრებ ევროპაზე. ევროპაზე და შეერთებულ შტატებზე, რადგან ამ პერიოდში სწორედ ევროპაში იყო აი ის ჩქეფდა, ასე ვთქვათ, ეს სამართლებრივი და ფილოსოფიური აზროვნება იმისათვის, როგორ უნდა მოწყობილიყო სახელმწიფო, რომ ის, ასე ვთქვათ, ყველასთვის ყოფილიყო პატრონი და დამცველი ყველა მოქალაქისა. სხვადასხვა უნდა ითქვას, რომ სულ 4 წლის შემდეგ შეერთებული შტატების კონსტიტუციის მიღებიდან კონსტიტუციები მიიღეს რეჩპოსპოლიტამ, დღევანდელმა პოლონეთმა და საფრანგეთმა. მართალია, რეჩპოსპოლიტა კონსტიტუცია ძალიან ცოტა ხანს იმუშავა და სხვათაშორის არც საფრანგეთის კონსტიტუციას უმუშავია დიდ ხანს. მერე იქ მოხდა ბურჟუაზიული რევოლუცია, მოგხსენებათ, დაამხეს მონარქი და პროცესები უკვე სხვაგვარად წავიდა. მაგრამ მე ის გადააკეთე და მე მთელ ძალიან საინტერესო პროცესია, მაგრამ იქით იყოს კი. დიახ. ხო. იქ ესე იგი
არის ასეთი ახლა არ მეთქვა რომ არის ასეთი ძალიან ცნობილი უნგრელი კონსტიტუციონალისტი ანდრას შაიო და მას აქვს შესანიშნავი მონოგრაფია ქვია ამ მონოგრაფიას ხელისუფლების თვალს არის დათარგმნი ეს მონოგრაფია აი მონოგრაფიაში კონსტიტუციის ქვეყნის ძირითადი კანონი არისო და ყველა სხვა კანონები კონსტიტუციას უნდა შეესაბამებოდესო მაგრამ მაინც რატომ დაწერეს კონსტიტუციებიო და რატომ არის რომ სხვადასხვა ქვეყნების კონსტიტუციები მიუხედავად სტრუქტურული დიდი მსგავსებისა მაინც მნიშვნელოვნად განსხვავდება ერთი მეორისგან და შაიო ასეთ პასუხს იძლევა აი თუ გავაანალიზებთ იმ ვითარებებს, რომელ ვითარებებშიც იწერებოდა კონსტიტუციები, ამა თუ იმ ქვეყანაში. ყველგან დავინახავთ, რომ კონსტიტუციის შემქმნელები ცდილობდნენ კონსტიტუციაში ჩაეწერათ ისეთი ნორმები, რომლებიც დაიცავდნენ ქვეყანას იმ საფრთხეებისაგან, რაც უკვე განიცადა ამ ქვეყანამ ამა თუ იმ არასწორი მოქმედების შედეგად. ანუ საკუთარი ისტორიიდან გამომდინარე. ანუ კონსტიტუცია არის შიშის პროდუქტიო. ასე ამბობს შაილო და არ შეიძლება არ გავიზიაროთ, სულაც თუ ნაწილობრივ მაინც ეს მოსაზრება, თუნდაც საკუთარ გამოცდილებას თუ შევხედავთ. რას წერდით, რატომ წერდით კონსტიტუციებში, რისგან გვინდოდა დაგვეცვა თავი? რომ რაღაც ის ისეთი რამ არ მომხდარიყო, რაც მანამდე მომხდარა ხოლმე. ახლა მაინც თუ ისიც უნდა ვთქვათ ჩვენ რომ თანამედროვე კონსტიტუციები ესე სტრუქტურულად თუ შევხედავთ, შეიძლება გამოვყოთ აი ძირითადი ნაწილები ამ კონსტიტუციისა. ეს არის კონსტიტუციის ზოგადი დებულებები, სადაც არის ჩამოყალიბებული ხოლმე ის პრინციპები, რასაც ემყარება მთელი დანარჩენი კონსტიტუცია. შემდეგ როგორც წესი ზოგადებულებებს მოსდევს ადამიანის უფლებები და თავისუფლებები. აი ამითაც კონსტიტუციის დამწერები ამბობენ რომ თავი და თავი ყველაფრისა ეს არის ადამიანი. და ყველაფერი დანარჩენი არის გამომდინარე აქედან. შემდეგი ნაწილი კონსტიტუციის ეს არის ხელისუფლების განშტოებების მომწესრიგებელი ნაწილი. მათი ურთიერთობის, მათი წარმოშობის, წარმოშობა, ურთიერთობა და ბევრი რამ აი ამ ნაწილებში განსხვავდება ყველაზე მეტად ხოლმე სხვადასხვა ქვეყნების კონსტიტუციები ერთი მეორისგან. აი ეს მოდელები ყველას გაგვიგია საპრეზიდენტო რესპუბლიკა, საპარლამენტო რესპუბლიკა, მართველობის შერეული ფორმის რესპუბლიკა, ნახევრად საპრეზიდენტო რესპუბლიკა, ეგრეთ წოდებული აი ფრანგული მოდელი და თითოეულ ამ მოდელსაც აქვს კიდე თავთავისი სახესხვაობები. აღარაფერს ვამბობ კონსტიტუციურ მონარქიებზე, რომლებიც ასევე არის შენარჩუნებული მთელ რიგ ქვეყნებში. შემდეგი ნაწილი კონსტიტუციისა ეს სხვადასხვა ქვეყნებში უკვე სხვადასხვაგვარად არის და ერთი ნაწილი არის რომელიც ყველგან არის ასევე ეს არის კონსტიტუციის ცვლილების წესი მექანიზმი როგორ უნდა როგორ შეიძლება იცვლებოდეს შეიცვალოს კონსტიტუცია ახლა აი ეს ნაწილი ადამიანის უფლებათა ნაწილი რომელიც მე ვახსენე ადამიანის უფლებები და თავისუფლებები. ამას ამ უფლებებს სათავე ჯერ კიდევ, ასე ვთქვათ, მე-13 საუკუნეში ჩაეყარა. ახლა მე-13 საუკუნემდეც დიდი ხნით ადრე საუკუნებით ადრე არსებობდა თავისი კანონები.
Ну, цади. Рагац иго, Азияში, ევროპაშიც. Хо, მაგრამ ეს კანონები იწერებოდა ხოლმე და ასე თქვა. ფიზიკურად თავად შეიძლება მეფე არ წერდა თვითონ ამ კანონებს, მაგრამ მეფე გამოსცემდა კანონს. ის სულულის და მისი შეხედულებების მიხედვით იყო. რასაკვირველია. და სწორედ ამის გამო ჩნდებოდა ხოლმე უკმაყოფილება, მაგრამ სანამ საზოგადოების განვითარებამ არ მიაღწია ისეთ დონეს, როდესაც ამ უკმაყოფილებამ აიძულა მონარქი დათმობებზე წასულიყო, მანამდე მხოლოდ მონარქის ნებაზე იყო დამოკიდებული ის, თუ როგორ იქნებოდა ქვეყნის კანონმდებლობა. დაი 1215 წელს ინგლისში მას შემდეგ, როდესაც ინგლისის მეფემ ჯონ უმიწაწყლო დააკისრა დამატებითი გადასახადები ბარონებს, ეს ბარონები შეიკრიბნენ, ასე ვთქვათ, აუჯანყდნენ, აუმხედრდნენ მეფეს, შეიკრიბნენ, დაწერეს დოკუმენტი, რომელსაც უწოდებენ ასე იურიდიულ ლიტერატურაში ცნობილი მაგნა კარტა, მას ერქვა თავისუფლების ქარტია. ეგ მინდოდა ფანტაშორს, როდესაც დაიწყეს შენ თქვა, რომ თქვი, რომ ესე იგი პირველი იყო ამერიკის კონსტიტუცია, ამერიკის კონსტიტუცია ცხადია, მართალია ეს პირველი იყო, მაგრამ ეგ მინდოდა სწორედ და ვიფიქრე, რომ ალბათ ბატონი ვახტანგი მერე ამას იტყვის, რომ მაგნა კარტა და დაიწყეს ბრძოლა პატრიოტი. და აიძულეს ჯონ უმიწაწყლო, ისე ფანტაშორის ევროპაში მას მოიხსენიებენ როგორც იოანე უმიწაწყლოს. იოანე, ხო. აიძულეს ის ხელი მოეწერა ამ თავისუფლების ქარტიას. Ну რა იყო თავისუფლების ქარტია? Ეს იყო ის, რომ უნდა ყოფილიყო ქვეყანაში პარლამენტი და გადასახადების დაწესების უფლება ჰქონდა მხოლოდ პარლამენტს. Ану აი ეს პრინციპი, რომელიც უკვე ახსენეთ, ესეც ასე ვთქვათ, შეიძლება ერთგვარი შიშიდან გამომდინარე თავდაცვის მექანიზმი შეიქმნა. როგორ წესი შედგეს, როგორ მოხდება აი ასეთი ცხოვრებისეული რაღაცების გადაწყვეტა, რომელიც არ იქნება დამოკიდებული ან ჯონზე, ან იოანეზე, ან ვინმე მისნაირად. დიახ, დიახ, დიახ. აი ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი რამ. მე-13 საუკუნის დასაწყისია, ნუ დაგვავიწყდება. მაგრამ ეს არ ეხებოდა, ასე ვთქვათ, იმ ფეოდალთა დაქვემდებარებაში მყოფ ადამიანებს. გასაგვირველი. მათ თავისუფლებებზე იქ ლაპარაკი არის. ძველი ფარა მეწერა თავისუფლების ქარტიაში კიდე, მაგრამ ეხებოდა ძირითადად ეხებოდა აი ამ თავადაზნაურობას. ხო, რაღაც გარკვეულ კასტას, კი. მათ თავისუფლებებს. შემდეგი ნაბიჯი, უკვე ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი, ეს იყო მე-17 საუკუნეში, ისევ ბრიტანეთში მიღებული ეგრეთ წოდებული ჰაბეას კორპუსი. კი ბატონო. ორი სიტყვით, რა არის ჰაბეას კორპუსი? ეს არის საპროცესო უფლებები. რომ თუკი ხელისუფლება, მაგალითად, თუკი ხელისუფლება ადამიანს დააპატიმრებდა, ან სხვაგვარად შეუზღუდავდა თავის უფლებას, ადამიანს უფლება ჰქონდა მოეთხოვა სასამართლოსთვის მიმართვა, რათა სასამართლოს ან დაედასტურებინა კანონიერება დაპატიმრებისა, ან გაეთავისუფლებინა ეს ადამიანი. აი ეს იყო უკვე სამართლით ხელისუფლების შეზღუდვის უფლება. იქიდან მთელი რიგი საპროცესო უფლებები იყო ამ ჰაბეას კორპუსში ჩართული და ეს უფლებები იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ბევრი რამ ჰაბეას კორპუსიდან შემოსული არის თანამედროვე სამართალში. ხოლო ეგრეთ წოდებული საერთო სამართლის ქვეყნებში დაკაც უნდა ორი რამ განვასხვაოთ. ჩვენთან კონტინენტური სამართალი არის ერთი, რომელიც ასე ვთქვათ, კოდექსები და კანონების მიხედვით წყვეტენ სასამართლოები და მეორე არის საერთო სამართლის სახელმწიფოები, ასეთია ბრიტანეთი, შეერთებული შტატები, სადაც პრეცედენტული
სამართალი არის. აი პრეცედენტო სამართალში, საერთო სამართლის ქვეყნებში დღესაც იყენებენ habeas corpus როგორც წყაროს რაღაცა საკითხის გადაწყვეტისა. ბატონო ვახტანგ, ერთი რამე მინდა. ამოგვეწურა. ხო? ხო, აი მინდოდა მე თქვა რომ დაახლოებით 40 წუთი გავიდა. მოდი რაღაცა შევზღუდოთ ხოლმე მით უმეტეს რომ ჩვენ გადავწყვეტეთ რომ ეს სერია იყოს, აქვე შევახსენებ ჩვენს მსმენელებს რომ შემდეგ სამშაბათს ისევ 8 საათზე ისევ ჩავერთობით, მაგრამ ა ცხადია მოამთავრეთ აზრი და სანამ დავამთავრებთ კიდე ერთი მომენტი გავაკეთოთ, გავიაროთ მეტნაკლები ასე ვთქვათ ყურადღებით ის კითხვები რომლებიც შემოვიდა. ზოგიერთზე შეიძლება დღესვე გაეცეს პასუხი და ზოგიერთი დავიტოვოთ მომავალი საუბრისათვის თემის მიხედვით. აი ესე დავგეგმოთ და რაღაცნაირად დავარგვალოთ დღევანდელი საუბარი. კი ბატონო, მაშინ სულ 2 წუთი მინდა კიდევ. კი ბატონო. ჩვენ habeas corpus-ს ვაპარაკობთ. დიახ, ეს უბრალოდ გავიხსენე რომ ეს საკმაოდ დიდი ისტორია აქვს ამას. ამას და ახლა ორიოდე სიტყვა უნდა თქვა კონსტიტუციის სამართლებრივ ძალაზე. ახლა ზოგიერთ ქვეყანაში ესეც თქვა რომ კონსტიტუციას კი არ უწოდებენ, უწოდებენ ძირითად კანონს. მაგალითად გერმანიაში ამ კანონს ქვია ძირითადი კანონი, ანუ სიტყვა კონსტიტუცია არ არის იქ გამოყენებული. მაგრამ ისევე როგორც პარლამენტი წარმომადგენლობითი ორგანოსთვის, ასევე კონსტიტუცია ძირითადი კანონისთვის, ასე ვთქვათ, საზოგადო სახელად არის ქცეული. კონსტიტუციის სამართლებრივი ძალა ყველა დემოკრატიულ სახელმწიფოში, მიუხედავად იმისა, როგორია იქ მართველობის ფორმა, განიხილება როგორც უმაღლესი სამართლებრივი ძალის მქონე დოკუმენტი. სახელმწიფოს ყველა სხვა სამართლებრივი აქტი ასევე სახელმწიფოს მიერ დადებული საერთაშორისო ხელშეკრულებები არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს კონსტიტუციას. და თუ აღმოჩნდა რომ ეწინააღმდეგება, მაშინ მათ სასამართლო აცხადებს ძალა დაკარგულად. ამიტომ აქ შემოდის კიდევ საკონსტიტუციო სასამართლო თავის სპეციფიკები და ასე შემდეგ. საკონსტიტუციო სასამართლო ევროპაში და საერთო სასამართლოები შეერთებულ შტატებსა და ბრიტანეთში და ზოგადად ეს ანგლოსაქსური მოდელი, სადაც არის სასამართლო ხელისუფლებისა, სადაც ცალკე არ არის გამოყოფილი საკონსტიტუციო სასამართლო, აი ამ ქვეყნებში საერთო სასამართლოები აკეთებენ იმ საქმეს, რასაც ევროპაში აკეთებენ საკონსტიტუციო სასამართლოები. კონსტიტუციის ნორმის ინტერპრეტაცია სწორედ საკონსტიტუციო სასამართლოების უფლებამოსილებაა კონტინენტურ ევროპაში. აი დღეს უბრალოდ უფრო მეც საუბარს ამაზე ვერ მოვასწრებ და მოდით დღეისთვის როდესაც გვექნება ლექცია ცოტა უფრო მეც ვილაპარაკებ ამაზე. ახლა კი აი კითხვები რომ ძანეთ თუ რა კითხვები არის და ბევრს გაუხარდა ესეთი თქვენი გამოჩენა და ასეთი ახსნა აი ბევრია საღამოშვიდობისა დიდი მადლობა და ასე შემდეგ. აი მე გამოვიტან ეკრანზე და თან წავიკითხავ. ანუ ცოტა ყველას და ყველაფრის მოთხოვნაა გათვალისწინებული უნისფა კონსტიტუციაში. კანონს ნეობრივი და მორალური ძლიერი ხალხი ადგენს და ითვალისწინებენ ტრადიციებს, მორალს და ზნეობას. ნუ ეს ჩვენი მსმენელის აზრია, ასე ვთქვათ, ესა. შემდეგ კონსტიტუციაში თორნიკე ვიტყოდი იმას, რომ ასე უნდა იყოს. ასე უნდა იყოს. კარგი იქნება, რომ ყოველთვის ასე იყოს. რამდენადაა გავრცელებული კონსტიტუციებში ადათობრივი ეთნიკური კულტურული ფაქტორები და წარმოდგენები. ამაზე ბატონო ახტანგმა მე მგონი ილაპარაკა, რომ როდესაც თქვა რომ ყოველი კონსტიტუცია თავისი იმ ქვეყნის გამოცდილებით და გამომდინარე და იმ ქვეყნის შიშებიდან გამომდინარე, თუ რამის დამატება გნებავ. ხო, არა, იცით რა არის, თანამედროვე კონსტიტუციებში ასე თქვა, ადათობრივი ნაკლებად არის წარმოდგენილი ეთნიკური ფაქტორები. რასაკვირველია, გათვალისწინებულია იმ თვალსაზრისით, რომ თქვა უმცირესობის წარმომადგენელი ეთნოსების უფლებები იქნეს დაცული და ეს ყოველთვის არის გაკეთებული. კულტურული ტრადიციები, რასაკვირველია, ესეც ასე პირდაპირ აშკარად არ წერია ხოლმე, მაგრამ თუ კი წაიკითხავთ ყურადღებით კონსტიტუციების ტექსტებს, აი ნახავთ რომ სხვადასხვა ქვეყანაში აი ეს ამ ქვეყნის კულტურაც
აღდენს გავლენას რეფლექსია ხდება. ცალი ეგრეა. ეხა აგერთი ესეთი შეკითხვა ბატონო ვახტანგ მაინტერესებს როგორ გავხდე კონსტიტუციონალისტი. რას ურჩევი? ამ შემოგვაგად სწავლა და ძალიან ბევრი ფიქრი უნდა ამას მე. აი, იცით, ხმაზე მინდა გითხრათ. ისევ უნდა დავესეს ხო ჩემი რო უკვე ნახსენებ ანდრას შაიოს, რომელიც არის თან ბწყინვალე პედაგოგი არის ანდრას შაიო. სხვათაშორის 10 წელი იყო სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოს მოსამართლეც. მან თქვა ასეთი რამ, რომ კონსტიტუციონალისტიო ესო სპეციალობა არ არისო. პროფესია ეს არისო განცდაო. ანუ კონსტიტუციონალისტი შეიძლება იყოს არამხოლოდ იურისტი, განათლებითი იურისტი, არამედ არაიურისტიც. ყველა იურისტი კონსტიტუციონალისტი ვერ იქნებაო, შაიო ამბობდა. სამართლის ცოდნა არ არის საკმარისი იმისათვის, რომ პირზე ითქვას, რომ ის არის კონსტიტუციონალისტიო. თუ მას არ აქვს განცდა იმისა, თუ რა არის კონსტიტუციონალიზმი, ამის განცდა თუ არ აქვს, ანუ ეს თუ არ არის მისი შინაგანი მოთხოვნილება, ის კონსტიტუციონალისტი ვერ იქნება. და აი, კონსტიტუციონალისტი როგორ უნდა გახდეთ? რასაკვირველია, ძალიან კარგი იქნება, თუ კი თქვენ გეცოდინებათ სამართალი. რადგან სამართლის ცოდნის გარეშე კონსტიტუციონალისტობაზე საუბარი ძალიან რთულია. მე არ გულისხმობ აუცილებლად თქვათ დიპლომს, რადგან განათლების მიღება შეიძლება სხვაგვარადაც. უნდა იკითხოთ ძალიან ბევრი და ისწავლოთ ძალიან ბევრი. და მხოლოდ სამართლის სწავლა არ არის საკმარისი. და მხოლოდ სამართლის წიგნების კითხვა არ არის საკმარისი. ლიტერატურა, რომელიც გაძლევთ სწორედ საშუალებას ეზიაროთ სხვადასხვა ქვეყნის კულტურას. გაიგოთ რა არის ეს, გაიგოთ რით სუნთქავენ ადამიანები. რა ასუნთქმულებს, ასუნთქმულებთ ადამიანებს. ფილოსოფია, ლოგიკა, ყველაფერი ეს სჭირდება კონსტიტუციონალისტს. ერთი საკმაოდ ისეთი ცნობილი იურისტი საქართველოში, თბილისში, ერთხელ მან მითხრა, რომ სულის აზრი მეტრიალებს თავშიო, რომ იურიდიულ ფაკულტეტზე შემისაღებ გამოცდებზეო შემოვიღოთო მათემატიკაო ჩასაბარებლად. ეს ის დროა, როდესაც მისაღები გამოცდები ტარდებოდა ხოლმე, აი ასე არისო ჯერის ეროვნული გამოცდები. რადგან სრულიად აუცილებელია, რომ იურისტს ჰქონდესო ლოგიკური აზროვნების, არა მარტო ასე ვთქვათ პოტენციური უნარი, არამედ პრაქტიკაც ამისია. Ну, маше чем пасухи класс, რომ ძალიან კარგი იქნებოდა, უკეთესი იქნება მე თუ ფიზიკას შემოიღებ. ჩასაბარებლად, რადგან ფიზიკოს მაუნად უნდა ეცოდეს მათემატიკაც. და ფიზიკა ჩააბარებინე და ორ კურდღელს დაიჭერდეს, ეცოდინება მათემატიკაც, ეცოდინება ფიზიკაც, რომელიც უფრო ახლო არის, ასე ვთქვათ, სამართლებრივი კაზუსების ამოხსნასთან ფიზიკა ვიდრე მათემატიკა. თავისი, ასე ვთქვათ, ლოგიკით და პრობლემებით. ასე რომ ძალიან ბევრი უნდა ისწავლოთ, ბევრი უნდა იკითხოთ, უნდა მიიღოთ განათლება. არა სერტიფიკატები და დიპლომები, არამედ განათლება. მაშინ შეიძლება თქვათ, რომ შეგეხლებათ პრეტენზია იყოთ კონსტიტუციონალისტი. ეხლა აქ არის ერთი კითხვა ესეთი, ბატონო ვახტანგ, რას გვეტყვით ჩვენს კონსტიტუციაზე შევცვლიდით რამეს? იცით რა, ჩვენ მომდენო საუბრებში დაგეგმილია საქართველოს კონსტიტუციაზე კონკრეტულად ლაპარაკი და ალბათ იქ უფრო ვცლად გვექნება საშუალება აი ამის. მეც ასე ვფიქრობ. ერთი სიტყვით გეტყვით. კი, შევცვლიდი. ცოდია. და შემდეგ მოდის ორი ვრცელი შეკითხვა, რომელიც ორივე ეხება, ისე მოგესალმებით, როგორც ცნობილია, საქართველოს გვაქვს ავტონომიური რესპუბლიკები და მათ აქვს თავისი მართლობის ინსტიტუტები. უმაღლესი საბჭო და მთავრობა.
ჩემი შეკითხვა ეხება აფხაზეთის უმაღლეს საბჭოს, როგორც შეიძლება რომ არჩევით ორგანოში 30 წლის წინ არჩეული, შემდეგ საქართველოს პარლამენტის მიერ გაუქმებული და შენ ნაწილობრივ აღდგენილი დეპუტატების ხდენ დეპუტატების სავარძლებში, რატომ შეიძლება ისინი იყვნენ სრულიად თავისუფალნი მოქმედებებში, მიიღონ სხვადასხვა ცვლილებები აფხაზეთის კონსტიტუციაში. ეს ცოტა უფრო ისეთი პრაქტიკული პოლიტიკიდან არის ალბათ საკითხი. სამართლებრივი თვალსაზრისით ცხადია, ეს არის ნონსენსი. ნონსენსი. Ну, а мы столбазе შეიძლება ცალკე ვილაპარაკოთ, ახლა ვერ ვიცით, ვერ ვიცით. საფუძველი გახლავთ წმინდა წყლის პოლიტიკური საფუძველი, ის რომ ამ უზენაესი საბჭოს წევრები არჩეული იყვნენ იმ არჩევნებში, არჩევნების დროს, რომელშიც მონაწილეობდა მთელი აფხაზეთის, ასე ვთქვათ, ამორჩეული. იცით რა, ხო, ჩემ სუბიექტურას გეტყვით, რომ მე მგონი ეს არის რაღაცნაირი ყურით მოთხრეული არგუმენტი, რომელიც რეალობას, მაგრამ ნუ ეს იქით იყოს მართლა მე გავარკვიოთ. და ბოლოს კიდევ ისევ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუცია შესაბამისი ხმუნდა მოდიოდეს საქართველოს კონსტიტუციასთან. რატომ არის და ისევ ეს 28 წელი არაძლევენ საშუალებას და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და ვადა გავუვიდა ეს პოლიტიკური საკითხია. ისე ერთ რამეს გეტყვით, რომ ამოღებული არის, იმიტომ ალბათ რომ არ გაუჩნდეს, აი მაგალითად ვინც ეს კითხვა დასვა, იმას არ გაუჩნდეს სურვილი, რომ აფხაზეთის კონსტიტუციაზე დაყრდნობით მოითხოვოს არჩევნების ჩატარება. უცნა ირონიული პასუხია და ცინიკური პასუხია, მაგრამ ხო, როდესაც გვექნება შემდეგ საუბარი, შეიძლება კიდევ მიუბრუნდეთ ამ თემას უკვე კონკრეტულად საქართველოს სიტუაციაზე და საქართველოს კონსტიტუციაზე ვილაპარაკოთ. აი ეს იყო დღევანდელი დღე, ბატონო ვახტანგ, თუ გნებავთ კიდე რამის დამატება? ვარ, არაფერი. სიამოვნებით გავაგზელებ ერთი კვირის შემდეგ. დიახ, და ჩვენს კითხვებს უფრო მეტი გაჩნდება, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ უფრო კონკრეტულ საკითხებს მივადგებით. მივადგებით და ბატონო ვახტანგმა შეადგინა გეგმა ჩვენი საუბრების, იქ იქნება ლაპარაკი კონკრეტულად ადამიანის უფლებებზე, კონკრეტულად სახელმწიფო მოწყობაზე, კონკრეტულად აი ესეთ კონკრეტულ თემებზე, რომელიც თქვენ შემოგაქვთ, ასე რომ დღეს დიდი მადლობა მომავალში ხონდრამდე, მომავალ სამშაბათს 8 საათზე. დიდი მადლობა. გაგზავნებით.